საქართველოს პრეზიდენტი საპარლამენტო უმცირესობის წევრების მიმართ დაწყებულ ტერორზე საუბრობს ქვეყნის პირველი პირი აცხადებს, რომ ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებს აშანტაჟებს. ეს შერვაშიძეს შვილი დაუჭერეს ნარკოტიკებს, გაჩულდა ესე წყნარად მოაგვარა სიტუაცია და გაუცვალა პარლამენტის ფრაქციიდან ნაციონალური მოძრაობიდან გასვლაზე ეს ქედის დეპუტატი და რითაც პირდაპირ თქო უღალატა ქედის მოსახლეობას. იმიტომ რომ მათ ამისთვის ის არ აურჩევიათ. და გავიდა ფრაქციიდან თავის შვილის განთავისუფლების სანაცვლოდ, რომელიც დაკავებული ყავდა ბათუმის პოლიციას. გუშინ პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ თუ უმრავლესობის უმცირესობის წევრები არ მიცემენ ხმას საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან მძიმე შედეგის მომტანი ქართული სახელმწიფოებრივის და ნამდვილად არ შედის ჩვენ ეროვნულ ინტერესებში, ისინი გაინადგურებენ თავის მომავალს. მე არ ვიცი არც ერთი ოდნავ მაინც ცივილიზებული ქვეყანა, რომელშიც თავრობის ხელმძღვანელი დაემუქრება დეპუტატებს ამ ტექსტით. და არა მხოლოდ დემუქრება, არამედ მოქმედებენ. ყვალის დეპუტატის მარიკა ვერულაშვილის ისტორია. ჯერ პირადად რაღაც სულ რაღაც შეთვლებს უგზავნიდნენ, ოჯახის რამდენიმე წევრი დაუკითხეს, ოჯახის წევრი ერთ-ერთი რამდენიმე დღის ჯერ აიძულეს, საერთოდ პარლამენტში არ დადიოდა, წავიდა უცხოეთში, იქ იყო თითქმის ორი თვე არჩევნების შემდეგ. შემდეგ დაბრუნდა, ეხა ოჯახის ერთ წევრი, რომელიც მიდიოდა უცხოეთში, მოხსნეს საზღვიდან, დააკავეს და მისი მეუღლე გუშინ რამდენიმე საათის განმავლობაში ყავდა დაკითხვაზე. და ნუ მისი რეაქცია იყო, რომ რამდენად ვიცი, იმიტომ რომ მართლა აშკარად ძიმე სტრესის და ძიმე დაწოლის ქვეშ, ეწოლის ქვეშ იმყოფება. პირველი რეაქცია იყო საერთოდ, რაც მე ვიცი, წავალ პარლამენტი და უთხრა არა, არ წახვალ. დარჩები, გამოხვალ ფრაქციიდან და ცვლილებას მიცემ საკონსტიტუციო ცვლილებებს. თუ გინდა, რომ შენი ოჯახის წევრები არ იჯდეთ ციხეში და ყავს პატარა ბავში. და რა თქმა უნდა, და ახლად გათხოვილია მეუღლეს. და ემუქრებიან მეუღლის დაჭერით, თუ არ გამოვა ფრაქციიდან. აი მე მინდა მიმართო პრემიერ-მინისტრს. რამდენი ხანი აპირებენ ამ მეთოდებით, ამ სიბინძურით, ამ წარმოუდგენელი დაუშვებელი უკანონობით პოლიტიკური მიზნების გადაწყვეტას. ქრონიკა მარგა ვერულაშვილთან დაკავშირება სადა, თუმცა ის ჩვენს ზარებს არ პასუხობს. სააკაშვილის ბრალდებაზე განცხადება ჯერ არც პროკურატურას გაუკეთებია.